coreografi Thea Kobejishvili. Საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი ისრაელის კულტურის და სპორტული ცეკვების ასოციაციის პრეზიდენტი ლიზი მორი. ბრიტანული ცეკვავენ ვარსკვლავების გამარჯვებული, ლიბანური და ირლანდიური ცეკვავენ ვარსკვლავების ჟიურის წევრი დარენ ბენეტი. Da, რა თქმა უნდა. Ჩვენის დარენ ილიკო სუფიშვილის და ნინო რამიშვილის სახელობის ქართული ნაციონალური ბალეტის სახელმწიფო აკადემიური დასის დირექტორი ნინო სუხიშვილი. საღამო მშვიდობისა. დიდი მადლობა ჩვენს ჟიურის წევრებს, რომლებიც ტრადიციულად შეაფასებენ დღესაც ვარსკვლავურ წყვილებს. მანამდე კი ჩვენ შეგახსენებთ